იქ და მერე მშვიდ მოგესალმებით ლომებო, როგორ ახართ? აი ესაა ჩემი ბაზა, ოღონდ თავი ჯერ ვერ გაიგებთ რა გაიქცა. ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით ბაზა, სისილი არ დაიწყობთ ხო? გაი. გაი, სისილი არ დაიწყო, ეგაა მთავარი. გაი, არ ვიწყებ. ეს რა არის? აა ეს არის ეხლა ბაზა, ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით ბაზა არის რა. ბიჭო, მუსიკას დაუწიე. რატო? რა ხმა, ცუდად. არა, აქედან კი არა, თამაშიდან დაუწიე მუსიკას, ეჭება. აა, options, საიდან? Music and sound, music. არა, ბოლომდე არ დაუწიო, პატარა ქონის რა. აი, 20 ქონის, 20. მოდი რა, Minecraft მუსიკა მაინც ნერვს მიშლის. Jukebox, blocks, blocks. სულ მეტი აღარაფერი აღარ. 51 დამაცადე. Friendly თუ კი არა. Players, hostile creatures, jukebox. კაი, всё. დამთავრდა. ხო, უკეთეს მუსიკა აღარ აქვს ბედნიერი. ხო, კაი. არ გადავართე. ნუ გეშინია, shift-ს მიჭერია. ყველა ნამდვილმა Minecraft-ის პლეიერმა იცის, რომ shift-ს რო გიჭერია, არ გადავარდები. კაი. დაჟე. ეს რა არის? ახლა მექნება ფანჯარა. თუ არ გაიცინოთ, ხო ვითხარი არ ვიცი ვისი დროს ისიც დაიწყო. და გასასინებელი კი ამარა, მაინც არა ვიცი. აი ახლა ფანჯარა ადგილია, აი აქ მექნება მე ფანჯარა. კი, რომელი ფანჯარაა? ნახეთ მეგობრებო, რა ფანჯარა აქვს. გადაყურებს მთელ არემარეს. ალბათ ბიჭო. აქ ესეც ამოჭერი და მანდაც ფანჯარა ქონდეს. აიფონი გააკეთე დაჟე დევო. კი, ყველა ნამდვილი მაინკრაფტის პლეიერმა იცის, რომ შიფტს უნდა ეჭირო გიორგის გარდა. აი უყურე. ხო, მაგრამ შენ დაგავიწყდა. გიორგის გარდა, რა თქმა უნდა. კი. Yes. Yo. აჰა, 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 კიდე ერთი, ესე, ესე. всё, ნახე რა პროპორცია. ო, კაიტო, ეხა არ მოეწონებათ ეხლა ეგ. რატო? რა სისულელე? დაწერეთ კომენტარებში ხო სისულელეა? კი. მომბადეთ მე. შენ ეს გადმოწერილი კი არ არის თამაში, იმიტომ რომ არ გევარდება. მე არ მევარდება? არ გევარდება. ხვასტუ! კაი. ესე იგი ივასება. კაი, ისე მე ვთამაშობ ხოლმე ამ თამაშს შენთან ერთად. თუ არ გახსოვს ტუ! კაი. ნახეთ მეგობრებო, ნახეთ. აი ესეთი სახლი, არ ვიცი, ესეთი ბაზა. არ ვიცი. შეხედე, აი შეახედინე მაყურებლებს, ნუ დამსინი. აქ გამოგჩერდით. კაი, ესე, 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 ესე. всё, აი აქ უყურეთ. აი აქ როდესაც საშუალება მექნება უკვე მაგ უყურეთ 18 iron ორი მაქვს. აი აქ როდესაც საშუალება მექნება დავაყენებ რკინის კარს, რომ არაფერი არ შემოვიდეს. იქ რა? აქ სახელოსნო იქნება. ვა, დაჟე. დაჟე. აქ სახელოსნო იქნება, ხო? ოღონ აქ ერთი ბლოკი უნდა გამაგვეწონო, ხო? ესე. კაია. აქ რაც გინდათ კომენტარებში დაწერეთ თუ საერთოდ უყურებთ ამ ვიდეოს, ის იქნება. თქვენ ნებას ვერ შენ არაფერი. აქ ეს თაღი იქნება. და კიდე ესე ასასვლელი იქნება. კი, ნახეთ. აა, всё, აი აქაა გასასვლელი, მაინც. აღსანიშნავი პროექტი. აი რა არქიტექტორების მეტყობა რა მე რო დამსინი. არ ვარ არქიტექტორი. всё. კაი, ეხლა წავედით. ხო, მეგობრებო, ისე ნუ ჯერ არა, მაგრამ როდესაც ბევრი subscriber გვეყოლება, როდესაც ბევრი გამოიწერს ჩვენ არხს, ვაპირებთ ცალ-ცალკე არხის შექმნას. ანუ გიორგის საკუთარი იქნება და მე ჩემი არხი მექნება. და ესეც დარჩება და აქაც ავტვირთავთ. და ხო, ესეც დარჩება, რა თქმა უნდა, აქაც ავტვირთავთ, იმ არხზეც ავტვირთავთ. და ნუ, რა ვიცი, თუ შემდგომ მშვენიერი იდეა თუ ბევრი გამომწერი გვეყოლება. თუ პოპულარულები გავხდებით, ოღონდ რაც არ მგონია რომ მოხდეს. აი, ითარშება გიორგი, კი. კი, ვითარშები, ეს კიდე მირტყამს. კი. ხო. კარგი, ეხლა crafting table გვინდა. Wooden axe გვაქვს. დაჟე ეგეც არ გაქვს? რა, crafting table? ხო. შიგნი მაქვს. სახელოსნოში. ეგრეთ წოდებული. ეგრეთ წოდებული. კაი, მეორე ღამეს მე ვთამაშობ, ჯერ აღარ დაღამებული ვარ. აა. რო გათენდება თორე სამი რა გენდავადი. ხო, ანუ ღამე მე მივხნებ ჩაკეტილი სახლში რაღაცები ხრილად. კაი, სტოუნი გვაქვს ხო ბლომად კი? ქვა ბლომადა გვაქვს კი? კი. გრეველის რა ჭირად გვინდა ოღონდ არ ვიცი. ბიჭო, ცხვრები იპოვე. მაქვს უკვე საწოლი. გვაქვს? კი, გასა. გრეველი არის იმისთვის, რომ ამას რო გატეხავ გაძლევს იმას. კაჟის ქვას, ხო, კაჟის ქვას გაძლევს და ამ შეგიძლია გააკეთო ვიშრები. მე არ ვიცი, წესით ყველა უნდა იცოდეს, მე მაინც ვხსნი. ძალიან კარგი თამაშია ჩემი Minecraft-ი ძალიან მომწონს. ძალიან მხიარულისაა. განსაკუთრებით ძალიან საინტერესო. ჯერ არა მხიარული და საინტერესო, მაგრამ აი ნეზერ პორტალში რო გადახვალ და ენდერ პორტალში. მერე ეწყება ყველაფერი. კარგი. ეხლა მე ხეს ვეძებ, ოღონდ არ ვიცი, ესე შევხედ გზა. კაი, მოდი ერთი კრაფტინგ თეიბლი გარეთაცაა საჭირო, ამიტომ გარეთაც დავთვალ, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში. მოვიღაცა მადლიანი რამე ჩატოებში, ან რა ვიცი. კი, მაგის იმედი გქონდა შენ. ხო, თან იმაზე single player-ზე რო ვთამაშობ. ნახე. ეხლა დამიწერა რომ crafting table ეხლა გამოვიგონე. არაკლია ამას ამ თამაშში, თან ძალიან უნდა გამოვასწორო. ხო, რა მინდოდა? ხო, ამას მინდა. კარგი, უი, სტიქები ძალიან ბევრი გვაქვს, 64, რატომღაც. ეს ესე და ბუმ! კაია. ეს გადავაგდოთ, ჯერ ფერმერობას არ ვაპირებ, ესეც გადავაგდოთ. მტვერი რა ჭირად მინდა? გადავაგდოთ, გადავაგდოთ. დავიდოთ. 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 მტვერი მაინც აგვემატა. არ გვცილდება სამწუხაროდ. კაი, უი და ესენი რისთვის მინდოდა და მე ისინი უნდა გამოკეთო ნაჯახები, მაგრამ ესეც კარგია, მშვენიერია. ეხლა მერაბი იარაღით მადგას ეტყობა ჩემ მოკლას აპირებს. გაგიხრიტა სულ ბიჭო ფული. აი, გამართლა. კი, უკვე მოვყალი. ფაქტიურად მომკლა. რა შვები? რა შვები და აუ ეს ერთ გადავაგდოთ ერთი. ერთი გადავაგდოთ, ერთი. აუ, ნელა. რა ბიჭო? მოისვენე. სადაა სტიქები? აჰა, აჰა, всё, წავედი. წავედი ახლა. ხო, ნუ Minecraft ისე ონლაინში რო გადავიღოთ არ იქნება ცუდი, ე. არ იქნება ცუდი, მაგრამ ვისთან ერთად? ჩემთან. ორი კომპიუტერი. ხო, აა, შენთან ერთად კი, მაგრამ მარტო მე და შენ რო არ ვიქნებით სერვერზე, იქ ცოტა უაზრობა იქნება. და როგორც ვიყიდოთ ჩემ Minecraft, ვიყიდოთ. ვინ არის ახლა? მაგას კი არ გეუბნები შენ დებილო. აა სერვერზე ვითამაშოთ? აბა, ვიყიდოთ. აბა, სად ლანში? ვიყიდოთ. თუ არა ლანში კიდე. ხო. შეიძლება ლანში? ხო რა. მაგრამ მაგრამ არ შეიძლება. ლანში ხნა, იცი საერთოდ არ შეიძლება Minecraft. შეიძლება მარტო სერვერზე ითამაშო. ონლაინში ვითამაშოთ, ე, ონლაინი და ფანები სერვერებიც არსებობს. არ არსებობს. არსებობს. კაი, მაშინ Minecraft-ი არის საყიდველი, იყიდება 8 დოლარი ყიდს. შემიძლია ამიდან შევიდე შენ სერვერზე, სერიოზულად ოღონდ არ გატყუილებ. ხო, მაგრამ ვიყიდოთ. რად გვინდა, როდესაც ყველაფერი შეუძლია ამ თამაშში. ხო, მაგრამ გაჩით აბა ცარიელი სერვერი. ეგრე არ უნდა ეძებო ცარიელი სერვერები. Minecraft-ს ეგრე არ იჩითება, უნდა ეძებო. ერთი რომელიღაცა საიტი არის, აი ეგ უნდა ეძებოთ ცარიელი სერვერები, ცარიელი სავსე როგორც იქნა. რას აკეთებ? თავს ვიკლავ, მიშვალებ! კაი, ტყვიები გაუმელია კი. რა, მაგარი ქილერი ხარ. ე. აა, რა გადავაგდე? გადავყევი. უი, ცოტა მაღლა სულზე მაქვს ჩართული. ჩავერთოთ ჰარტზე. ია, ია. ია, კიუ. აი, უი, უი, ეს ნახე როგორ ჩანს. არ წევ შეშიმა რა იყო? ამოვარწყიე ყველაფერი, რაც მივიღე გუშინ. ნაჯახი ამოვარწყიე. არა, ყველაზე სასაცილო ის იყო რომ მტვერი ვჭამე. ეხლა მიდი რაც სხვარი მოკალი ე. ეხლა ხე ვჭამე. არა, ხე ვჭამე. კაი, მორჩა გართობა, ეხლა უნდა შევიდე იქა, ცხვარი მოვკლა? მე ხო. ძალიან გინდა რომ შევიწირო ამ რაღაცას. მიდი რა მწვანეები შევწვათ მოვაზროთ. ო, ვიქეიფოთ. სხვის ვწვათი. ეხლა თან ფურნეისს დავაყენებ იქ. ე, რამ ხელები გადაისროლა იმას? ე? ეს რა არის? რომ არ ვიცი რას ნიშნავს. ცხვრის ისა. ხო, ისა. ისა რო არის მეც ვიცი, მაგრამ ხორცი რა. სტეიკი. ოღონდ ჩემ წვას ეჭვის გარეშე. სტეიკი. ხას არ აქვს. ე, იმას ძროხას. და ღორს. არა, ზღვარსა სხვა რაღაცა ფოქსი. გაქვს? მონსტრებზე ვინადირო თუ ჯერ არ ჯერ არ რა მონსტრებზე უნდა ნადირო, ჯავშანიც არ აქვს. კაი, კარი ხის კარი გავაკეთეთ ხო ჩვეულებრივად. ხო. უ იცი ერთი რაღაცა გითხრა? შეადი ეხა სახლში, არ ძირებ ჯავშანი. ვიცი. რაღაც რაღაცა უნდა გავაკეთო. ხის კარი ხო გვინდა რა? კარი ყველა ოჯახშია საჭირო. არ მეთანხმები? კი. ბაუ. ეს შევინახოთ, გადავაგდოთ სამსლავე, რა ჭირად გვინდა მეც არ ვიცი, ოღონდ ესეც გადავაგდოთ, ჯერ არ ვაკვირებთ ფერმერობას, როგორც გითხარით. აი ამას აქ დავაგდოთ. არ შეგიძლია. კაი, მტვერი გადავაგდო. არც განდის, მთელი. Welcome to წავედი. სახლში, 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 სახლში. რა მინდა? ეს მინდა რომ დავქრაფო ქარი. ქარი, ქარი. ქარი, კი. ქარი, ქარი. მე ქართულში, მე ქართულში, კაი, ჩქარა, ო შენი კი რა ვიცი. მეხუთე ლეველზე ხარ. ენდერმენი, ჩემი ფიცვულზე გადავრთო თუ შევარდე. შეადი რა, შევა. აბა. რა იყო, ენდერმენი გეშინია? ტელეპორტაცია შეუძლია. მე უბრიდავ მაგ გახვარს. მოდი აბა აქა ბიჭო, რატო აშინებ გიორგას? აა ამოქოლოს ჯობია ხო ესა? ამოქოლის ჩემ აბა რა უნდა. ვულით. ბე. საწოლი სად გაქვს? საწოლი? არ აქვს. ინვენტორიში მაქვს მე მაშინ. მე რა კი გული წავიდა. კი, მანდ არის ინვენტორი, კი, მართალი ხარ. ინვენტორი იცი რა არის? კი. აი ეს არის ინვენტორი. აბა მან სად გაქვს? უი. კი, კაი. კაი. პაუ, პაუ, პაუ. ეხლა ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ. ცით. ესე იგი. აუ. ცოტა შევალამაზოთ. მიდი მომას გაქვიცი. შევალამაზოთ. მოიცი. მაიც, მაიც. აი, всё, წავედით. კაი. ეხლა ჩვენ გვჭირდება, უი, crafting table აგერ ყოლია, ყოლია. მალე furnace გავაკეთოთ. აუ, ყურში. კაი. არა, შენ სიცილი გაქვს მო ანგელოზის. აუ, კიდე ყურში. კაი. ის ორი მაყურებელი მაინც შეიცოდი რო გვიყურებს. მოიცა ჩვენ კაი, დასაბსკრაიბ ჩვენი აქ. ხო, აჰა. всё. რაღაცამ კარები გააღო. Minecraft-ში? სერიოზულად. არა ვიცი. Iron ore-ებს ვაკეთებთ ეხლა. ჩვენ შეგვიძლია ტყავის რაღაც შითები, გავაკეთოთ, გავაკეთოთ. აი, აი. ტყავის არ ჯანდაბად მინდა, გამოდავიცავ. ნახე რა ლამაზი ვარ. უი, ის ერთი კარგი ამბავი გითხრა? კარგი ამბავი გითხრა? ხო. გოგო ვარ. ძალიან მაგარი ამბავია. მეც გამიხარდა ეს რო გავიგე. შენ თავში მას ხო არ აპირებ? არა. არა. აბა ამან რამდენი იქნა უკვე სამი. ვა, რა სწრაფად გადის დრო ხედავთ მაყურებლებო. მაყურებლებო. დროზე, ჰა, ეხლა რა შვილო. გაიცადე ჯერ დაღამდეს კი არა გათენდეს. ჩვენ საწოლი არა გაქვს. აქ რაღაცეები უნდა ვაკეთო. აი მაგალითად სამი, ხუთი უკვე გვაქვს. ეხლა ჩვენ შეგიძლია გავაკეთოთ აი ეს ჰელმეტი. მერაბი მირჩი ჰელმეტი გავაკეთო თუ ბუცები? თუ ცოტა ცოტა დავიცადო და chest plate გავაკეთო. აი 1 2 3 გვჭირდება. გაიცადე. Chest plate გავაკეთოთ ესე იგი. კაი, მაგას ვეთანხმები. ჰა? აჰა, ესე ჩვენი 8 iron ინგოტი. თუ რა ქვია? იო, აი ეხლა გაეთრიე შენ. შენ ცუდი ხარ. ნახე. სამი, აბა ამას რამდენი ქონდა 16 ეს ხო. ამას ქონდა, ხო, ეს აშკარად, რკინის აშკარად ჯობია. რა დრო იქნება დაიმონდებს რო ვიპოვეთ? ოჰ, ალმასებს. გავაკეთებთ ალმასის წერუქს. ნახე და აღარ მოგვიწევს ამ სისულელით ისა თხრა. თუ ესე ჯანდაბა. ისე კიდე ერთი კაი ამბავი მაქვს. ხმალი არ გვაქვს. ხმალი გავაკეთოთ ამ სამი რკინით თუ წერაქვი. ხმალი. კაი. რა ჯანდაბაში. ხედავ როგორ ვითვალისწინებ ადამიანის აზრს და ჩემი თავის აზრსაც კი. მე მაგას ვიტყვი მაგით. ხმალიც გამოგვივა და წერაქვიც. ესაა კაი. იმას შეხედე? რას? რას? 2, 2, ჯერ თიქები გვაკლია. გვაკლია, ბევრი რამე გვაკლია, მით უმეტეს თიქები. აჰა, всё. ჩემო თქმით თიქები გვაკლია და 53 გვაქვს. ვაუ. აჰა. შენიც რა დაიწერე? მერო კი არა. მებო. ხო. რა იყო? მებო. არ გაიგონია შემოკლებული? მებო მეკო. დიადი ხარ შენ. შენ წურში იზიხარ. წურში. კაი ხო ჭური. ოპა. კაი. აჰა, ძალიან ბევრი მტვერი უნდა შევინახო. მტვერი ოჯახში, ყველა ადამიანს უნდა ქონდეს მტვერი ოჯახში. კი, ცოტა ხანი გავა დამოვალ რა. გაბრძანდი. თუ გინდა მე ვეღარ მობრძანდები. აი. გათრიე. ის საკარეში ახლა. ცენზურა. კაი, მოისვენე ეხლა რა. ძმობას გაფიქრე. ოპა. ამაზე ოცნები ვიდივართ ხა. შე რო გავყინავთ. ულტრა თანამედროვე ფანჯრიდან. დაოთ მეგობრებო რა ფანჯარა მაქვს. დაბურულია რა, საერთოდ არაფერი არ შენს. ერთი წამით ეხლა მოდი რა გავაგრძელებ რა. კაი. აბა ლომებო, როგორ ახართ? მე გათვალ. მადლობა. აჰა, რას აკეთებდა ეს დაუნი? ცუდი ამბავია. კარგით. კაი. ისევ გავაგრძელებ მე, ხო და ჭამა გვინდა. რა? ნე. ნარა, გიპოვე. კარგი, ეხლა მე უნდა ვჭამო. ყველაზე მეტად ეგ, ყველაზე კარგად ეგ მეხსება. მაგით მე ვამაყობ. უი. კარის გაღების ხმა იყო თუ რა ჯანდაბა იყო? ხალხ მე მითხარით. რომ მოდენ. ეგ არ ვიცი რა არის. ასე რომ არ გვინდა. თან რო ბიფი არის ყველაზე კარგი. ხედავ აქ ზომბები მოსულან. ზომბუნიები, ზომბუნიები, ზომბები. ძალიან საშიში ხმებს გამოსცემენ. გინდათ ვინადიროთ მეგობრებო? სადა ხართ? სადა ხართ ზომბებო? ზომბკებო, სადა ხართ? ოუ, საიდან მოდის ეს ხმები მითხარით ხალხო ხო? შინია უნდა დავეწინო. ო, ჯერ უნდა ვჭამო. აუ, საიდან მოდის ეს ხმები? მე შინია. ჩემი საჭმლის ხმა იყო. ვაიმე. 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 გათენდა, გათენდა. აა, ზომბებს წვეს ხმა. რა, პრობლემა გვაქვს, ჰა? გადაგიმტვრევ მოხვდეთ ბიჭო. მშვენიერი დილაა მეგობრებო. ვაიმე, ვიჩი! ჯანდაბა, ჯანდაბა, ეს თუ მოვკლეთ კაი იქნება. თუ არ მოკლათ, აა, ამას კარგი რაღაც, კარგი რაღაც აა, ამას რა გლახი. უიე! აბა რა მოგვცა? რა. Sugar. მოიცა, sugar, witch sugar არ აი მეორე witch არის. რამდენი კუდიანები ხართ თქვენ მართლა? ისე witch კუდიანს ნიშნავს. ნუ ჯედოქარ ქალს. ანუ კუდიანს. ხო. ამან შუგარი მოგვცა? მე ღდებით? Sugar. ჰა. სერიოზულად, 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 და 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 ეს 18 აქ სირენა მოეცა. აი სიცოცხლე ამდენ ნელა. კაი, აი ეს ისეთი ადგილია, რომ ძალიან ბევრი ისინი არ ხვდებიან ხოლმე. რა ქვია. მონსტრები. მაგრამ წესით, მაგრამ ხვდებიან, მაგრამ კუდიანები არიან ბევრი. ჭაობებში აქვთ აი მაგ ეგრეთ წოდებულ კუდიანებს სახლები. და იქ უდგათ ერთი ესეთი ქვაბი და ორი ქოთანი ხო, და რაღაც სიშვლეები. ესე გამოიყურება ჩემი ბაზა შორიდან, ცოტა ბუხარს კი წააგავს, მაგრამ არა, მალე სახლს დავუყიდებ მაგას, ცოტა ბევრი რესურსები ვერ მექნება. და რაღაც თავში. კაი, ეხლა წამოდი ვიმაინეროთ. ანუ მაღროს ჩავიდეთ. კარგი. ო და ჩვენ არ გვაქვს არა, იქ შევიდეთ. წავედით. უფ, რა მალე მოვრჩით. წავედით, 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 წავედით. აქ მე გასწავლით ერთ ხრიკს. აი აქ. Brightness ბოლომდე რო ავუწევთ, ნახეთ. აი ეხლა brightness მოდი, ანუ ცოტა, პატარა. უყურეთ, ნახეთ როგორ. ეხლა ბოლომდე, ეხლა ბოლომდე ავუწევთ. აქ ხარ. დავიდე, ნახეთ. ხო არა. კარგი. ნუ წამოვაღოთ ვარჩები. ცუდი იზრი იყო ეს ძალიან, იზრი, ძალიან ცუდი იზრი იყო. ის რას ფიქრობ, მაინც არ წინდა. ხმას. ეგ იყო, რა იყო ეს? რა იყო ეს? აუ, წავედი. არა რა ძალიან ფიშარ ვარ Minecraft-ს მეშინია. შორიდან ჭირდება რესურსები ჯან დარბაზ. არა. არა, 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 მიშველე, მიშველე, თავისუფლად. აა, შენი ზომბების ხმა რატო არის? პირიქით, ეგ უკეთესია, მაგრამ ცუდია. ანუ, ახლა კარგი ამბავი და ცუდი ამბავი. კარგი ამბავი ისაა, რომ მან ვეჭველი უნდა იყო სადღაც მაღარო და ცუდი ამბავი ისაა, რომ ზომბებიც მეშინია. ხმა. ვოუ, ვოუ, ვოუ. რა ჯანდაბაა? ჯანდაბა გაჩუმდით. ზომბებურ გულზე დიდად არ მეხატებით. ასე რომ მოკიდეთ. სად არიან? აი სადღაც აქ უნდა იყოს ერთ მაღარო, იმიტომ რომ სხვა ლოგიკური ახსნა აი არ აქვს უბრალოდ ამ ფაქტს. სხვა ლოგიკური ახსნა არ აქვს ამ ფაქტს. კარგით. კარგით. ერთი ცუდი ამბავი ისა რომ ხო არ ვხელევ, რაც ძალიან საჭიროა. მით უმეტეს აი ეს იმიტომ რომ არ შეგვიძლია მithქვით, მაგრამ ვაჭრები რო გავაკეთოთ ეს და აი როგორ იქცევა მომენტში გენიოსი. არ მაქვს crafting tables. დებს დაბლა. აჰა, დადო, კაია. კაი. მე აკეთებს ფურნეს აკეთებს, ფურნეს აკეთებს. და ლამაზ. აი ხა დავსვი რა. ერთი წუთი ძალიან ცუდ სიტუაციაში ვარ, გამოვდრო აქედან და დაგშვა. რატო? დამჯერე. რო ხდება? აი ეს ადგილას ვარ, სად? აზი არა ხარ, მომე რამე გამომიძებნე. მაღაროს ჩავედი. მოიცადე. იღებს აი ამას. რატო ძმაო, სამკურნალოდ თამაშობ რა, მოდი. აი ამას აკეთებს. всё, ხო, დავსვი ხა, სახლში რატო არ დარჩი? ა? სახლში. გათენდა უკვე. მე რა გიმაღლა? აი ეს ისე რა ვქნათ ეხლა მერაბი, აი ამებს დაველოდოთ, როდესაც ჩაიწובה. Crafting table, არა crafting table. მაშინ დავსვი ხო, მე დაველოდებ. მოისმინე, მომისმინე. ხო. აი ჩესტი ჩავ. კაი, ესე უნდა დაიწובה. აი ამებს ეხლა უყარაულ, ესენი როდესაც დაიწובה, ეს იგივე რაც ისა, ქოლი და ამისგან მერე გააკეთე ისა, ეს თორჩები. აჰა, გაჯექი. ამას ველოდობ კი აბა. სერიოზულად? მაღაროში უნდა ჩავიდეთ ეხლა. კი, ველოდებ კი. აბა, მე როგორ ახართ? ბიჭო, დაიწყო ხა. დაველოდებ. ძალიან დიდი ვიდეო ხო არ გამოგვივიდა. არა. კაი. მოდი იყოს. დროს დიდი ვიდრე არასდროს. კაი გონი რა ქვია. კი. გათენდა ოდენ ნახე. არა, გათენებული. ეს ფოთა ბიჭო, აქ არის მაღარო და მაქედან მოდის მაგათი ხმა. უნდა ვეძებოთ ეგა. ვაიმე. ქიო. აუ. წიღამ შიშისგან წიღამ. აი, სადღაც აი აქ არის მაღარო. მაღლა არის ბიჭო. მაღლა არა. ნახე. მართლა მაღლა იყო, თავგან მოყვა ხმა. თუ ეს კუბი იყო. აა! აა! მართლა მანდაც ჩამოვლენ, ჩქარა, ჩქარა, ჩქარა! რას აკეთებ? გადასვალე რამეზე. მე. ბე. აიღე ესა. ხო, აი, აიღე. წავიდა. კიდე გვინდა, კიდე 10 რა არის. ერთი ცალი, ერთი, ეგ ჩადე, ერთი ცალი, აი ეგ ჩადე. всё, დავაი. აი რამე სხვა დააბა. ერთი რაღაცა გინდა გასწავლო? Minecraft-ში შენ თუ ლავას ჩასხამ ვიდრეში. მე ვიხმარ მე. და მე მაგას მერე ჩადებ იმაში, ღუმელში. ხო. ისეთივე მაგარია როგორც 9 ცალი კოალი. ანუ კოალი, რა, ანუ კოალის ბლოკი. ისეთივე მაგარია. ბლოკი? ხო, კოალის ბლოკი არ იცი? კი. სულ შავია. ზანგიერი, ნიგერი კოალი. აი. ჭამე. ჭამე, ნოდარი. ჭამე, ნოდარი. აი. მიკროფონს მე. You're such an idiot. კაი, всё. აბა მანახვა დააწვა რა მოყვა. ურა. ეხლა ჯერ დაქრაფთეთ არჩევი. იმას გახსენე. ეს ჩადე, აი ეს ჩადე. ეს ვიცი გიო, ვიცი, ნუბი არ ვარ. ო, გეტყობა რო იცი. უბრალოდ და უბრალოდ მაგ ამ არ მინდა, სულ მინდა იმას აქნა? ხო, აბა სულ რა დგინე რა მიყო. რამდენ მაქვს იცი სახლში ესეთი? პროსტო არ წამო. oh shit. ში გზა, ში ჩვილო. ვიცი, ვიცი. აჰა, всё. აი, ეხლა ვართ მაღალ შესასვლელისთვის მზად. ყოთვილი რაც ერქვა. წავედი? წავედი, ქვევით ჩავიდეთ ოღონდ, ქვევით. ქვევით წავიდეთ, ქვევით, ქვევით, ქვევით. ძა, ხო, ვიცი, ვიცი. მზადი. რატო აკეთებ მაგას? და მაც. ბიჭო, რა ნუ ხარჯა ვიდრე უაზრად ტორჩებს დამინჯერე. ვიდრე უაზროს არ ხო. უაზრო არის. უ, ლაპის ლაპის ლაზული. ეს მოსაჯადოებლად. ხო, ენჩანტებისთვის. ქართულად ილაპარაკე ბიჭო. არა, ქართულად ენჩანტებას. მოჯადოება. მოსაჯადოება. კი. ისინი არ აღია. აი, ავიღე. აი, კაი. ბოდიში. ჯერ იარე, იარე, როცა გეტყვი მაშინ დადგე თორჩი. იარე, იარე, ჯერ არ. იდგე, შვილო რა? ხო, ისე ვაპირებთ იმის. რა ქვია, Emily wants to play-ის გადაღებას, რადგან საქართველოში ერთი ორი ჟე გადაიღეს და ეგეც არ დაუმთავრებიათ. კი. ჩვენ ვაპირებთ დავამთავროთ. არა, ვაპირებთ არა, აპირებ. ხო, მე ვაპირებ. ეს შიშარა ძალიან. ნუ თუ მეტი აირონი, აირონი შებრმაო. შებრმაო, კი. კაი. აირონ არმორი გვექნება ისეთი მალე. აი რა. Inventory is full, you loser. გადააგდე რამე. ეგ არ გადააგდო, ეგ შაქარია გვჭირდება. დამიჯერე. აი აი გადააგდე აი ეს გადააგდე ტყავი. არა, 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 ტყავი, ხო იყო, ხო, ხო, ხო. აი ეს გადააგდე, აი ეს გადააგდე. დამპალი ხორცი გადააგდე. Всё. კაი, აი. ესეც გადავაგდეთ. მოდი, მოდი, ო, მიყავს მოდი, გამოცადე შვილო. ალილუია, გაიღე. სჭირდება. გაიღე, შენ ჩემის გადაგეთირება. უ, more iron. მე. მე როქამდე ჩავსულ ვარ, თე? ეხლა იცი რა ქენი? კაი კი არა, დაიმონდები მანდ არ მოიპოვება. ყველა არ მოიპოვება რა. მოიპოვება, როგორ არ მოიპოვება? სანაპირო რედსტოუნები ხო მოიპოვება. რედსტოუნი რა ჭირად გვინდა? რომელი მექანიკოსები. ეხლა შენ ადი 15 ბლოკით მაღლა, ან 10 ბლოკით მაღლა როგორც გინდა. და ჯერ არ ჩავსული, არა ჯერ ჩავედი. კარგი, დაიცადე. აჰა, ავასრულებ.